ეს მშვიდი ნაზი და გაწონასწორებული გოგონა ბათუმელი მარია. მე ვარ მარია ზოიძე, ბათუმიდან, ვარ 19 წლის. როგორც ჩანს, მარიას აქვს სიმღერის გამოცდილება. არც ხელვა ეტყობა. სიმღერა ჩემთვის ყველაფერია, მიხარია, მოწყენილი ვარ ყოველთვის სიმღერით და გამოდიან მდგომარეობიდან. მე ვთვლი, რომ თუ ოდნავი მონაცემები მაინც გაქვს, ყველაფერს შეძლებ და ყველაფერი გამოდივა. მაკოცი, მოდი ჩიტო. ოჰო, რაკოცი გაწოდებია. დედა! დედა! კონკურსანტი მოსვლა ჩვენ აქ შეულებრივი ლაყაფი გვა გამართული. გამარჯობა. გამარჯობა. ანრი. ანრი, თამთა გაქვს დარჩენილი ლოყაზე. თამთა იყოს. მე მინდა რომ თამთა სულ მქონდეს ლოყაზე. ყავდეს თუ რა თქვა. უფრო სულ კი არ გაქვს, კონტური გაქვს მარტო და არ ჩანს რომ თამთაა და მაგას ვამბობ. მაშინ შეებრძოლე თამთას და წაშალე მის ნაკვალს. მე აწავშლი თამთას. თამთამთამა მე მე როგორ წავშლი არა. თუ ახლა თუ არ მიხდება მომაშორებ უფერ. მე მომწონს და თუ არ მომწონს. კარგი, თქვენი ლაპარაკეთ, მანამდე მე მარიათი დავკავდები. მარია, ვისთან ერთად მოხვედი? მეგობრებთან ერთად. რომლებიც ადარიან აქ თუ იქ? აქაც და იქაც. აქაც და იქაც. ძალიან კარგი. X ფაქტორი გაქვს? აუ, ძლიერა მაქს, ცოტა. მაინც. ცოტა, მაინც. ცოტა, მაინც. რა შეგვისრულებ? Celine Dion's My Heart Will Go On. Oh my god. აბა მოისმინე. ის თელი დარბაზი ცურავს. ხასიათზე მაინც გაყენებს ეს სიმღერა, როგორც არ უნდა იყოს. დარბაზი კმაყოფილია. დარბაზი კმაყოფილია. დარბაზმა გაცურა. მეორე საკითხია, ჩაიძირა თუ არა, მაგრამ გიორგი რაღაცის თქმა გინდოდა. მე არაიც მე წარმოვიდგინე მარია რო ყოფილიყო ტიტანიკზე და იქემღერა ესე. არც დაჭirdებოდა ხალს ნავები თვითონ გადახტებოდნენ ეგრევე ოკეანეში. მარია, მადლობა რომ მოხვედი, მაგრამ მე გეუბნები არას. მარია, მეც გეუბნები არას ოღონდ. სამწუხაროდ არა. 4 არა გაქვთ. მადლობ, კარგად. მადლობა. მიდის მარია. ისევ აუღელდებლად. მერე რა რომ ტიტანიკი X ფაქტორის სცენაზეც ჩაიძირა.
door and you're here in my heart. Ისე მე მინდა გითხრათ რომ ტიტანიკზე რო ყოველას ახსენდება ეს ხელების გაშლა, მე რა კონკრეტს მახსენდება? ჩამოს. გამოიწერა ჩვენი ახლა. ამისათვის დააჭირე გამოწერის რელაქსი.